ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი და პარტიის სხვა რამდენიმე ლიდერი კვიპროსში დავით კეზერაშვილთან შესახვედრად გაემგზავრნენ ინფორმაციას ერთ-ერთი მედია საშუალება აუცილებს. საკითხს ნაციონალური მოძრაობის სხვა წევრები ეხმაურებიან, როგორც დიმიტრი ბიზნაშვილი ამბობს, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებისას ახალ მენეჯმენტს არ შეუძლია დამოუკიდებლად მოქმედება მისივე შეფასებით. ასე დროს მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მალე შეიქმნას ახალი პოლიტიკური პლატფორმა. სხვა ოპოზიციური პარტიებში კი აცხადებენ, რომ ასეთი მენეჯმენტის პირობებში საკმაოდ რთულია ნაციონალური მოძრაობა ობასთან შეთანხმება, რადგან პარტია ქვეყნის შიგნიდან არ იმართება. ქართულ ოცნებაში მიიჩნევენ, რომ შეიძლება დავით კეზერაშვილი არ არის კმაყოფილი ახალი მენეჯმენტის ქმედებებით და სწორედ ამიტომ გაემგზავრნენ პარტიის ლიდერები კვიპროსში მასთან შესახვედრად. Ახალი მენეჯმენტი, როდესაც საუბრობს და როდესაც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, იქ არის ხოლმე ერთადერთი პასუხი, რომ ჩადი, კითხე. Ახლაც ალბათ რაღაც მნიშვნელოვანი აქვთ გადასაწყვეტი და ამ გადაწყვეტილებს, რა თქმა უნდა, ისინი ვერ მიიღებდნენ და მოუწიათ ჩასვლა, რაც შეიძლება მალე. Ჩემი აზრით უნდა შეიქმნას ახალი პლატფორმა, საიდანაც ღირსების სიმართლით და მორალური დიდი უპირატესობით გავაგრძელებთ ბრძოლას და საზოგადოებაში არ გავაჩენთ განცდას, რომ ჩვენ გვსურს ერთი არაფორმალური მართველი მეორეთი ჩავანაცვლოთ. არაფორმალურ მართველთან შეხვედრას დაახლოებით იგივე მიზანი აქვს, რაც მთავრობის ხდომას. Ერთი არაფორმალური მართველი პარტიის მოგეხსენებათ არ არის ქვეყანაში და ამიტომ მის მინისტრებს, ესე რომ ვთქვათ, ნაცმოძრაობის მინისტრებს უწევთ თავიანთ პრემიერ-მინისტრებს თან ჩასვლა სხვა ქვეყანაში. Მე მგონი ეს ფაქტი არაფრით განსხვავებული არ არის სხვა ფაქტებისგან, როდესაც ნაცმოძრაობის აქაური ლიდერები სხვადასხვა დროს დადიოდნენ საზღვარგარეთ ყოფ ლიდერებთან. იყო ასეთი მიხეილ სააკაშვილის თავის დროზე და როცა მიხეილ სააკაშვილი ციხეში არის, ახლა დადიან კეზერაშვილთან. უბრალოდ ასეთი მენეჯმენტით ხორციელდება, ამიტომ ვერ ვახცევთ ჩვენ ქვეყნის შიგნით შეთანხმებას ნაცმოძრაობასთან, რომ ისინი არ იმართებიან ქვეყნის შიგნიდან. ეს საერთოდ არ მაინტერესებს სადგაფრინდა ბატონი ხაბეიშვილი და ვისთან. და მეორე, როდესაც საუბარი არის რომ ის წავიდა კეზერაშვილთან, რა თქმა უნდა, ის არის მთავარი სავარაუდო დამფინანსებელი მათი, ისევე როგორც ჩრდილოვანი მმართველი. შესაბამისად, რასაც გააკეთებენ, ეს მათი გადაწყვეტილება, მაგრამ ის, რომ ცვლილებები, რომელიც ამ პარტიაში მოხდა, უკავშირდებოდა სავარაუდოდ ბატონ კეზერაშვილს, ეს ამითაც ალბათ ყარდება, თორე სხვა დანარჩენი აბსოლუტურად არ არის ჩემი ინტერესისაგან. რაზე დაიბარა კეზერაშვილმა? როგორ ესე? ნაციონალური მოძრაობის ამჟამინდელი ლიდერი წარმოდგენა არა მაქვს. თუმცა მე ვიცი ერთი რამ, რომ ქართული ოცნება 11 წელი არის მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ მთავარი ოპოზიციური ძალა არის ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც გარეწარი კეზერაშვილი აფინანსებს. ამ მოცემულობით ქართული ოცნება ვერ დამარცხდება ვერასდროს, თუ ეს მოცემულობა არ შეიცვალა. იმიტომ რომ ქართული არმიის ქურდი და შემდეგ უკვე მთელ მსოფლიოში მოხუცთა მტარვალი და გამძარცველი კეზერაშვილი კეთილშობილი მიზნებისთვის არ და ვერ იბრძვის. ძალკე ძალიან სავალალო სანახავია, როდესაც მისტერ ოფშერის დასახელზე ამ ნაციონალური პარტიის აგრესორებული ლიდერშიპი ერთმანეთს მიყოლებით გარბის ხოლმე, რომ ეახლოს მას კვიპროსში. მაგრამ მეორე მხრივ ფაქტი არის, რომ ეს ადამიანი, რომელიც ევროპელ პენსიონერებს ზარცვავს იმისთვის, რომ აქ საქართველოში არეულობა და რადიკალიზაცია დააფინანსოს, როგორც ჩანს, არ არის კმაყოფილი თავისი შეგირდების მოქმედებით, რომლებიც, როგორც ჩანს, ანიავებენ მის მიერ კრიმინალური გზით მოპოვებულ თანხებს. შესაბამისად, როგორც ჩანს, ამაზე ძალიან მძიმე საუბარი იქნება თერთმანეთში. ეს შეხვედრა ზუსტად ნიშნავს იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა თავიდან ბოლომდე არის ზუსტად არაფორმალური მართველობის და შიდა შეთქმულებების ჭაობში ჩაფლული და ის, რომ დავით კეზერაშვილი არის ნაციონალური მოძრაობის ბოსი და დამფინანსებელი, არის ელემენტარულად სირცხვილი. ეს არის რეალური სახე დღევანდელი ნაციონალური მოძრაობის. ჩადიან იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, მისგან უნდა მიიღონ ინსტრუქციები, თუ რა და როგორ უნდა გააკეთონ და როგორ უნდა იმოქმედონ.